რატომ ხდება ისე, რომ ცხოვრებაში ვისაც ყველაზე მეტად ეხმარები, ვისაც ყველაზე მეტად გულშემატკივრობ, ვისაც ყველაზე მეტ სიკეთეს უკეთებს, სწორედ ის ადამიანი გაფასებს ყველაზე ნაკლებად. ადამიანი, რომელსაც თან გადაყევი, ბოლოს გექცევა ისე, როგორც ალბათ სრულიად უცნობი ადამიანიც არ მოგექცეოდა. ანუ საერთოდ აცნობიერებ, რომ საერთოდ არაფერს არ ნიშნავ თურმე ამ ადამიანისთვის, არადა შენ მისთვის ყველაფერს აკეთებდი. აი, რატომ ხდება ასე? რატომ არის ასეთი სამხრივობა ურთიერთობაში? ჩვენ ვართ დამნაშავე თუ ის ადამიანები, ვისი ბრალია? ჩვენ ყოველთვის სხვებს ვაბრალებთ ხოლმე. აი, მან ვერ დაინახა ჩემი სიკეთე, მან ვერ დაინახა ჩემი სიყვარული, კეთილგანწყობა და ასე შემდეგ. მაგრამ რეალურად ის ადამიანია დამნაშავე თუ ჩვენ? მოგესალმებით, მეგობრებო. დღევანდელ ვიდეოში აი ამ საკითხებზე მინდა რომ გესაუბროთ, რადგან ეს ერთ-ერთი ის თემაა, რაზეც ძალიან ბევრს მწერენ ხოლმე ჩემი გამომწერები და ძალიან ხშირად ჩემი ნაწერის საკმაოდ დიდი ნაწილიც სწორედ ასეთ თემებს ეხება. აქედან გამომდინარე გადავწყვიტე, რომ ამ ვიდეოში გესაუბროთ იმ ხუთ მიზეზზე, რის გამოც ურთიერთობებში ადამიანები, ჩვენთვის ხშირად ძვირფასი ადამიანები, არ გვაფასებენ და პატივს არ გვცემენ და არ გვიფრთხილებიან. ასე რომ თუ ეს საკითხი თქვენთვის საინტერესოა, აუცილებლად უყურეთ ვიდეოს ბოლომდე. ასევე არ დაგავიწყდეთ ჩემი YouTube არხის გამოწერა, რომ არ გამოგჩეთ სხვა საინტერესო ვიდეოები და მოკლედ დავიწყოთ ახლა ჩვენი საუბარი. გარეთ არის საშინელი ქარი, ვიცი რომ ვიდეოშიც იქნება ქარი სხვა, მაგრამ დიდი იმედი მაქვს რომ არ შეიმჩნევთ და თემა იქნება იმდენად საინტერესო, რომ ქარის ხმა აღარ შეგვაწუხებს. ასე რომ მოდით ახლა დავიწყოთ ჩვენი საუბარი. პირველი მიზეზი, როგორც ფსიქოლოგები ამბობენ, იმისა, რომ ადამიანები ურთიერთობებში არ გვაფასებენ და არ გვიფრთხილებიან, არის ის, რომ ჩვენ თვითონ არ ვაფასებთ და არ ვფრთხილდებით საკუთარ თავს. აი, როგორ უცნაურათაც არ უნდა ჟღერდეს, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მიზეზი. როდესაც შენ საკუთარ თავს პატივს არ სცემ, არ იცავ შენ მიერ დაწესებულ საზღვრებს ურთიერთობაში, აძლევს სხვა ადამიანებს უფლებას, რომ შენს პირად სივრცეში უხეშად ჩაერიონ, გიკარნახონ რაღაც, შენზე რაღაც ეგავლენა მოახდინონ, მათი სურვილები დააკმაყოფილო და საკუთარ სურვილებზე უარი თქვა, როდესაც შენს პრინციპებს ღალატობ. ღალატობ იმას, რაც შენთვის აქამდე ცხოვრების განუყოფელი ნაწილი იყო, შენი შეხედულებები, მსოფლმხედველობა და ასე შემდეგ. მათთვისაც ეს ყველაფერი უკვე აბსოლუტურად სულ ერთი ხდება და რა თქმა უნდა, აღარც იმად გაუჩნდებათ ცხოვრებაში აზრად, რომ შენს პრინციპებს და დამოკიდებულებებს პატივი სცენ. ასე რომ ზუსტად ისე გექცევიან ურთიერთობაში ადამიანები, როგორც შენ ექცევი საკუთარ თავსო. აი, ესეთ რაღაცას ამბობენ ფსიქოლოგები და სხვათა შორის ჩემს ცხოვრებასაც რო გადავხედე, მივხვდი რომ მართლა ზუსტად მასე იყო და როდესაც მე შევცვალე დამოკიდებულება ამ ყველაფრის მიმართ, მომენტალურად შეიცვალა ყველაფერი და აი მომენტალურად გცილდებიან ამ დროს ის ადამიანები, რომელთაც შენთან ურთიერთობაში უბრალოდ შენგან რაღაც სარგებლის მიღება სურდათ. ასე რომ ეს არის ერთ-ერთი პირველი მიზეზი იმისა, თუ რატომ არ გვიფრთხილდებიან და არ გვაფასებენ ადამიანები სათანადოდ. მეორე მიზეზი არის ის, რომ ყოველთვის შენ იღებ პასუხისმგებლობას, თუ კი ურთიერთობაში რაღაც რიგზე ვერ არის. მაშინაც კი, თუ კი სხვა არის დამნაშავე, მაინც შენ ცდილობ, რომ ეს ყველაფერი გამოასწორო. შენ შრომობ, იხარჯები ემოციურად, ფიზიკურად, ხო, აი, გინდა რომ ყველაფერი იდეალურად იყოს, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ურთიერთობა ორი ადამიანისგან შენდება, ორივე ადამიანისგან თანაბარ ძალისხმევას მოითხოვს და მარტო ერთი ადამიანის სიყვარულზე, კეთილგანწყობაზე, ნდობასა და პატივისცემაზე ურთიერთობა არ შენდება. აქ არის საჭირო ორმხრივი ერთობა, რაღაც სულიერი კავშირი, კავშირი, სადაც ადამიანები ერთმანეთს აფასებენ, პატივისცემენ, ერთმანეთის მოსმენა, მხარდაჭერა და ერთმანეთის თანადგომა იციან. მაგრამ სამწუხაროდ ძალიან ხშირად ისე ხდება ხოლმე, რომ ორიდან მხოლოდ ერთ ადამიანს გამოსდის ეს ყველაფერი, ორიდან მხოლოდ ერთი ადამიანი ცდილობს ამ ყველაფრისთვის, რადგან ამ ორიდან მარტო ამ ერთი ადამიანისთვის არის ეს ურთიერთობა ასეთი ძვირფასი. ასე რომ ჩვენი დანაშაული არის ის და მიზეზი იმისა, თუ რატომ არ გვიფრთხილდებიან და არ გვაფასებენ, არის ის, რომ როდესაც ვატყობთ, რომ ამ ადამიანისთვის ურთიერთობამ ინტერესი დაკარგა, ჩვენ მაინც ვაგრძელებთ ამ წრეზე სიარულს, ხელს არ უშვებთ ამ ადამიანს და ამ ურთიერთობასაც არ ვიღებთ აი იმ ბზარით, რომელიც ბზარიც გაჩნდა ამ ურთიერთობაში და ვცდილობთ, რომ ყველაფერი ჩვენ გამოვასწოროთ და ყველაფერი ჩვენ გავაკეთოთ. მაგრამ რა თქმა უნდა, ეს შეუძლებელია და შემდეგ განვიცდით ძალიან დიდ ტკივილსა და იმედგაცრუებას. შემდეგი მიზეზი არის ის, რომ ყოველთვის ვპატიობთ და არასოდეს ვასრულებთ ჩვენს მიცემულ პირობას. აი, თუ მაგალითად ადამიანს ეტყვი, რომ კიდევ ერთხელ თუ ამას გააკეთებ, ყველაფერი დამთავრდება, მე და შენ აღარ ვიმეგობრებთ, ან მე და შენ ერთმანეთს აღარ შევხვდებით, ხო, გააჩნია არასახის ურთიერთობა. აი, როდესაც შენ მიერ აი ამ დადებულ რაღაც ზღვარს ღალატობ, როდესაც შენ მიერ მიცემულ პირობას ღალატობ და ისევ პატიობ, ისევ თვალს ხუჭავი, მიმედით, რომ აი ახლა შეიძლება, ახლა გამოსწორდება, ახლა მე 1000-ით მიხვდება თავის შეცდომას, აი ამ დროს აღარ იმსახურებ იმ ადამიანის თვალში აღარც
პატივისცემას და აღარც გაფრთხილებას, რადგან მან ისედაც იცის, რომ რაც არ უნდა გააკეთოს, მაინც არ სადარწახვალ, მაინც მის გვერდით იქნები, მაინც მასზე იქნები დამოკიდებული, რადგან ის შენთვის ძვირფასი. აი, როდესაც ადამიანები იგებენ, რომ შენთვის იმდენად ძვირფასნი არიან, რომ შენ შეგიძლია ყველაფერი აპატიო, ყველაფერზე თვალი დახუჭო, იმედით, რომ ისინი შეცვლიან თავიანთ ხედვას, თავიანთ მოქმედებას, მათთვის მომენტალურად თითქოს იმდენად უმნიშვნელო ხდები, რომ უბრალოდ შეიძლება გაგიკვირდეს კიდეც, რომ ნაცვლად იმისა, რომ ეს ყველაფერი უფრო დააფასონ და უფრო მეტად გულმოდგინედ მოეკიდნენ ამ საკითხს, პირიქით უფრო ზერელე დამოკიდებულება უჩნდებათ. ასე რომ ყოველთვის არ უნდა ვაპატიოთ, ყოველთვის ყველაფერზე თვალი არ უნდა დავხუჭოთ, რადგან ჩვენს ადამიანები ვართ, გვაქვს ჩვენი შეხედულებები, პრინციპები და საზღვრები და აუცილებელია, რომ ამ ყველაფერში საკუთარი თავის ერთგულნი დავრჩეთ. ანუ კი, სხვა შეიძლება იყოს ძვირფასი, მეგობარი იყოს ძვირფასი, შეყვარებული, მეუღლე, ახლობელი, ნათესავი, მაგრამ პირველ რიგში ჩვენთვის ძვირფასი უნდა იყოს ჩვენი თავი და ჩვენი პიროვნება. შემდეგი ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული, როგორც ფსიქოლოგები ამბობენ, და ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო მიზეზი იმისა, თუ რატომ არ გვეფრთხილდებიან ურთიერთობებში, არ გვაფასებენ და პატივს არ გვცემენ, არის ის, რომ ჩვენ თვითონ გვაქვს საკუთარ თავზე ისეთი წარმოდგენა, რომ ვართ სუსტი, საბრალო და გამუდმებით რაღაც სხვისგან გვჭირდება მხარდაჭერა, სხვა უნდა მოიტანოს ჩვენ ცხოვრებაში ბედნიერება და ასე შემდეგ. ანუ არ ვართ თვითკმარი საკუთარი თავისთვის, პირიქით პიროვნულად ვართ ძალიან სუსტი, არასოდეს ვიცით ზუსტად რა გვინდა, რა დამოკიდებულება გვაქვს კონკრეტული საკითხის მიმართ, და როდესაც სხვა ადამიანებიც ამას ხედავენ, რომ ასეთი სუსტი ხარ, ასე მარტივად მანიპულირებადი ხარ, ასე მარტივად სამართავი ადამიანი ხარ, რა თქმა უნდა, შენს მიმართ სულ სხვანაირი დამოკიდებულება უყალიბდებათ. სუსტი ადამიანი, ადამიანი, რომელსაც საკუთარი თავისადმი აქვს ისეთი დამოკიდებულება, რომ აი შესაბრალო ეხა რომ მიგატოვონ რა გეშველება და ასე შემდეგ, ასეთი ადამიანი არავის არ სჭირდება რეალურად და ასეთი ადამიანის აი ამ რაღაც მეამიტობით უბრალოდ სარგებლობენ ხოლმე. და ბოლო მიზეზი, რის გამოც ასეთი საშინელი გულის ტკივილის წინაშე აღმოჩნდებით ხოლმე, არის ის, რომ ყველაფერზე ჩვენ ვიხდით ბოდიშს. ბოდიშს ვიხდით მაშინაც კი, როდესაც ჩვენ არაფერი დაგვიშავებია, რეალურად არაფერი გაგვიფუჭებია, მაგრამ უბრალოდ გვეშინია, რომ ადამიანს დავკარგავთ, ჩვენი ცხოვრება გაგრძელდება ამ ადამიანის გარეშე და ოღონდ ეს არ მოხდეს და ისევ მზად ვართ, რომ ჩვენ გადავდგათ შერიგებისკენ პირველი ნაბიჯი. მაშინაც კი თუ კი ვიღაცამ ჩვენი თავმოყარეობა შელახა, გული გვატკინა, შეურაცხყოფა მოგვაყენა, თუნდაც სიტყვიერად, აი ამ ყველაფრის შემდეგ, როდესაც ჩვენ გაქვს ყველანაირი მიზეზი იმისა, რომ ამ ადამიანის მხრიდან მოითხოვა მოკლედ მობოდიშება ან რაღაც, რაც საჭიროა იმისათვის, რომ ურთიერთობა გადარჩეს, როდესაც ისევ შენ დგავ პირველ ნაბიჯს, ისევ შენ აბიჯებ საკუთარ თავმოყარეობას, ისევ შენ ამბობ შენს პრინციპებზე და ყველაფერზე უარს მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ეს ადამიანი შენს გვერდით იყოს და გემეგობროს, ან შენი საყვარელი ადამიანი იყოს, ან ასე შემდეგ, ძალიან რთულია, რომ შემდეგ ამ ადამიანს მოსთხოვა, რომ პატივს გცემდეს, გაფასებდეს და გიფრთხილდებოდეს, რადგან მისი გადმოსახედიდან შენ ამ ყველაფერს არ იმსახურებ, რადგან შენ თვითონ ამბობ საკუთარ თავზე უარს და თვითონ არ აფასებ საკუთარ თავს. აბა დააკვირდით მას, რომ რაღაც წვრილმანი ეწყინოს, როგორი დამოკიდებულება აქვს თქვენს მიმართ, რამდენი ხნით არის გაბუტული თუ ნაწყენი და როგორ მანიპულირებს შემდეგ ამ ყველაფრით თქვენ, კი მაშინაც ბოდიშს იხდით, როდესაც დამნაშავე რეალურად თქვენ საერთოდ არ ხართ. ასე რომ სანამ სხვების მიმართ გაგუჩნდება პრეტენზია, რატომ არ გვიფრთხილდებიან და არ გვაფასებენ, ჯობია ჩვენ შევხედოთ საკუთარ თავს, ჩვენ ვუფრთხილდებით ჩვენ თავს, ვუფრთხილდებით ჩვენს პიროვნებას, პატივცემთ, ვაფასებთ, გამოვნახავთ ხოლმე დროს იმისათვის, რომ ჩვენი მიზნებისკენ ვიაროთ, ჩვენს პრინციპებს უერთგულოთ და ასე შემდეგ. თუ სხვებზე ვფიქრობთ, ყველაფერი სხვისთვის გვინდა და საკუთარი თავი ყოველთვის რაღაც მეორე ხარისხოვანი ადამიანის როლში ყავს. სანამ ჩვენი პიროვნება ჩვენთვის იქნება მეორე ხარისხოვანი, უმნიშვნელო, ის, ვისაც მაინც ყველაფრის ატანა შეუძლია, მაინც მიჩვეულია ყველაფერს და ასე შემდეგ, აი სანამ ასეთი დამოკიდებულება გვექნება ჩვენი თავის მიმართ, შეუძლებელია, რომ სხვა ადამიანებს ჩვენს მიმართ სხვანაირი დამოკიდებულება ჰქონდეთ. მოკლედ, ძალიან საინტერესო თემა, ერთ-ერთი ის თემა, რაზეც უამრავჯერ ვუსმენ ხოლმე ლექციებს, რადგან ძალიან მაინტერესებს. ურთიერთობები არის ის, რაც გრძელდება მთელი ცხოვრების განმავლობაში, მაშინაც კი, როდესაც ადამიანები იცვლებიან ჩვენს ირგვლივ, ანუ ადამიანები მიდიან და ადამიანები მოდიან, მაგრამ ურთიერთობები სულ გრძელდება და ხშირად არის ერთი და იგივე სახის პრობლემები, ასე რომ ძალიან ხშირად ყველა ეს პრობლემა ურთიერთობაში ხდება იმიტომ, რომ ჩვენ გვაქვს არასწორი, არაჯანსაღი დამოკიდებულება ჩვენი პიროვნების მიმართ. მოკლედ, იმედი მაქვს, რომ ვიდეო საინტერესო იყო მეგობრებოთ, მოგეწონათ აუცილებლად და ლაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი, რომ არ გამოგჩეთ სხვა საინტერესო თემები, მე კი გემშვიდობებით შემდეგ შეხვედრამდე. ნახვამდის.